ყველაზე რთული რაც სასკოლო განათლებაში მშობელს ხვდება წინააღმდეგობის სახით, ეს არის შეფასება. Tu nachał ukmaqopilo mshobels ikneba shefasebit ukmaqopilo tu nachał kmaqopilo mshobels ikneba shefasebit kmaqopili nu qelam itsis wer vitqi magram mshobelta umetesobam itsis rom ori tipis shefaseba arsebobs gamsazgvreli da ganmavitarebeli shesabamisad gamsazgvreli qelam itsis imitom rom es ari faktobrivat tslis safekhuris სკოლის დამთავრების განმსაზღვრელი ქულა ეგრეთ წოდებული, რომელიც ქულებში არის გამოხატებული და რომელიც ეწერება ბავშვს. აი მეორე შესახებ განმავითარებელი შესახებ უკვე ძალიან ცოტა მიცის, იმიტომ რომ ფაქტობრივად განმავითარებელი შეფასება მოირგო დაწყებითმა განათლებამ და დაწყებითი განათლების მშობლები იცნობენ განმავითარებელ შეფასებას და აფასებენ კიდეც ამის მიხედვით თავიან შვილებს. ეცნობიან, იციან მისი სტრუქტურა როგორია, ურთიერთობა აქვთ მასწავლებლებთან და ასე შემდეგ. ზედაკლასების მშობლები ნაკლებად იცნობენ ამას, იმიტომ რომ მასწავლებლები ზედაკლასებში განმავითარებელ შეფასებას შედარებით ერიდებიან. უფრო განსაზღვრელი ადვილი დასაწერიც არის, უფრო მორგებული არის, ვალიდურობასაც მეტად ამოწმებ ამისას და შესაბამისად ობიექტურებიც ვრჩებითო გეტყვიან ალბათ მასწავლებლები ამის შესახებ. თუმცა მშობელი უკმაყოფილო რჩება იმისა და ხშირად სვამს კითხვას, რა უნდა ისწავლოს ჩემმა შვილმა, რომ აი ამ ქულაზე ავიდეს, მაგალითად 9-ზე ან 10-ზე, ან გარკვეულწილად, როგორ უნდა გადალახოს ზღვარი 5-დან 6-ისკენ. მასწავლებელთა უმეტესობა განმავითარებელ შეფასებას არ ხმარობს, მაგრამ არიან კრეატიული პედაგოგები, რომლებიც ძალიან დიდ დატვირთვას აძლევენ შეფასების ამ ტიპს, რადგან აქ ჩანს ზუსტად მოსწავლისა და მასწავლებლის თანამშრომლობა. მე როდესაც ვფიქრობ, რომ მოსწავლეს მივცე რაღაცა ქულა, მანამ გასავლელი მაქ გზა განმავითარებელი შეფასებით და ეს არის უნდა მივცე წიგნი, რომლითაც დამატებითი რესურსები უნდა მოიზიდოს მან, თავისი უნარები კიდე უფრო გააუმჯობესოს, კიდე უფრო განავითაროს ცოდნის მხრივ რაღაცა, ან კიდე დამოკიდებულებები ჩამოიყალიბოს და ასე შემდეგ. განმავითარებელ შეფასებას მე პირადად ვეძახი მზრუნველ შეფასებას. მასწავლებლის მზრუნველობა მოსწავლის მიმართ აშკარად ჩანს შეფასების ამ ტიპში. და მაინც რა უნდა იცოდეს ყველაზე ძალიან მშობელმა, რომ სკოლიდან წამოიღოს შეფასების მხრივ. აუცილებლად უნდა იცოდეს, რომ ეროვნულმა სასწავლო გეგმამ განუსაზღვრა ცოდნის სამი კატეგორია და ეს სამი კატეგორია მის შვილს უნდა მოხმარდეს. სამივე კატეგორიით აღჭურვილი უნდა წარმოვიდეს მისი შვილი ზოგად საგანმანათლებლო სკოლიდან. პირველი კატეგორია, რომელიც და საინტერესო არის ძალიან სხვათა შორის, რომელიც ყველაზე მეტად მუშაობს, როგორც საჯარო, ისე კერძო სკოლებში, ეს არის დეკლარატიული ცოდნის კატეგორია. დეკლარატიული ცოდნა არის სტატიკური ცოდნა, რომელიც აღწევს, რომ რაღაცა გარკვეული თემები, გარკვეული მწერლები, გარკვეული წესები, გარკვეული განტოლებები ისწავლა ამ ბავშვმა, იმიტომ რომ შეძლოს რაღაცის გაკეთება, გამოითვალოს ფართობი და თქვას თავისი მოსაზრება რომელიღაც თემის შესახებ, შეაქოს ან პირიქით გააკრიტიკოს რომელიმე ავტორი და ასე შემდეგ. ცოდნის ეს კატეგორია ჯერ კიდევ არ არის ცოდნა სრულყოფილი გაგებით და გადავდივართ მეორე კატეგორიაში, რომელიც სტატიკური და ამავე დროს დინამიკურიც არის, რომელიც ფაქტობრივად არის უნარებზე მორგებული და ეს არის პროცედურული ცოდნის კატეგორია. როდესაც პირველ ეტაპს გაივლის ბავშვი, უკვე მეორე ეტაპზე გადადის პროცედურული ცოდნი და ეს პროცედურული ცოდნა არის, როდესაც უნარებში ჩამოაყალიბებს იმას, რაც ცოდნის სახით უკვე მიიღო. კერძოდ, ამოვხსნის იმ ამოცანას, რომლითაც წესი ვისწავლე, ან კიდე განსაზღვრავ რაღაცა კანონს, რომელიც ფიზიკაში ვისწავლე, ან კიდე შევაფასებ მწერალს, დავწერ ესეს და ჩემს მოსაზრებებს გამოვთქვა, ან კიდე ვიტყვი ლექსს და ვიტყვი მის არსს, რომელიც მასწავლის, ვთქვათ, რატომ უნდა ვისწავლო ეს ლექსი და ასე შემდეგ. საინტერესო კატეგორია არის ესეც ცოდნისა, მაგრამ კიდევ არ არის ეს სრულყოფილი ცოდნა და უკვე ემატება მესამე და ყველაზე არსებითი, ყველაზე ძნელად შესაფასებელი, როგორც მასწავლებლები ამბობენ და აბსოლუტურად ვეთანხმები ამაში, რადგან დამოკიდებულებები, ღირებულებები, რომელიც მესამე კატეგორიის ცოდნას ახლავს, ძნელი გასაზომი არის. ეს არის პირობისეული ცოდნა, რომლითაც უკვე ეს ცოდნის სამი კატეგორია ივსება. პირობისეული ცოდნა განსაზღვრავს იმ წესისადმი, რომელიც მე
პირველი კატეგორიით ვისწავლე, მეორე კატეგორიით გამოვიმუშავე, უნარჩვევად ჩამოვიყალიბე, ჩემს დამოკიდებულებას რამდენად ღირებულია ის ჩემს ცხოვრებაში, ჭირდება თუ არა მე და ვახდენ თუ არა მის ტრანსფერს, როდესაც გამოვდივარ სკოლიდან. ან კიდევ სკოლის გარეთ ჭირდება თუ არა მისი ტრანსფერი და რაში ხდება ეს ყველაფერი. შესაბამისად, ცოდნის ეს კატეგორია, მესამე კატეგორია პირობისეული ცოდნა არის, ცა დინამიკური და იგი მოიცავს ორივე წინა კატეგორიას. აი ეს მესამე კატეგორიის ცოდნა აუცილებელი არის იმისთვის, რომ დაინახო პირველმა და მეორე კატეგორიამ რა გააკეთა. შესაბამისად, ბავშვისთვის აუცილებელი არის სამივე კატეგორიის ცოდნა და სკოლისთვის აუცილებელია, რომ სამივე კატეგორიის ცოდნით აღჭურვილი გაუშვა საკლასო სივრციდან. უფრო კარგად და უფრო მარტივად რომ გახედოთ ამისთვის, ძალიან საინტერესოა თვითონ მაგალითად. მარტივად რო ავიღო, ვთქვათ, მე ვიცი, რომ არ უნდა დავყარო ნაგავი და მთელი რიგი ინფორმაცია მაქვს ამის შესახებ, რომ რაღაც გარკვეულ სივრცეში არ შეიძლება პოლიეთილენის პარკების დაყრა. უნარჩვევებში, ანუ სტატიკურ ცოდნაში, სტატიკური ცოდნიდან დინამიკურში გადასული, უკვე ხვდები, რომ მე არ დავყრი ამას, იმიტომ რომ დედამიწის რაღაც გარკვეულ მონაკვეთს, წყლებს, ხმელეთს და ასე შემდეგ აზიანებს ეს პოლიეთილენის პარკები და მესამე კატეგორიის ცოდნაში რომ გადამაქვს, ეს უკვე ვიცი, რომ მე არათუ არ დავყრი ამას, არამედ სხვასაც არ მივცემ იმ საშუალებას, რომ დაყაროს ეს ნაგავი. ეხლა უფრო ახლოს რომ მივაახლოთ სკოლის სასკოლო პროგრამასთან, განვიხილოთ, აი ვთქვათ, მე ვისწავლე ბარათაშვილის მერანი და ავდექი და ვეუბნები მასწავლებელს, რომ მე ვიცი ზეპირად ბარათაშვილის მერანი და ვიწყებ კიდეც მირბის მიმაფრენს, უგზო უკლოდ ჩემი მერანი და ვამთავრებ ბრწყინვალედ. მასწავლებელი მიწერს 10-იანს. მაგრამ მე აქ არ მიჩანს მეორე კატეგორიის ცოდნა. მეორე კატეგორიის ცოდნით მასწავლებელმა უნდა მკითხოს და მე უნდა ვუპასუხო, არსი რა არის ამ ლექსისა? რატომ ვსწავლობ მე ბარათაშვილის მერანს? რატომ უნდა ვისწავლო ბარათაშვილის მერანი 21-ე საუკუნეში? და მე ვეუბნები არს, რომ აი ყველაზე საკვანძო სიტყვები აქ, ყველაზე საკვანძო ფრაზები და აზრი, რომელიც განსაზღვრავს ამ ლექსის არს, არის, რომ ჩემს შემდგომად მოძმესა ჩემსა სიძნელე გზისა გაუადვილდეს. როგორც კი ამას ვეუბნები, მასწავლებელი ამახსნევინებს და მეუბნება, რას ნიშნავს ეს? და მე ავუხსნი და ვეტყვი, რომ ეს არის ის, როდესაც მე მივდივარ პირველი, მე ვარ ლიდერი, მე არ ვტოვებ საქმეს და მეგობრებს ერთმანეთის გარეშე, მე სტიმულებს ვაძლევ სხვას, მე მოტივაცია ვარ და ასე შემდეგ. მე გავკვალავ იმ გზას, რომელიც არის გავკვალავი. ეს საკუთარ შესაძლებლობებშიც არწმუნებს მოსწავლეს და რასაკვირველია მოტივაციასაც უმზადებს, რომ შინაგანი აუმაღლდეს. შესაბამისად, მესამე კატეგორიის ცოდნაში უკვე გადასული მესამე კატეგორიაში, როცა მე ვიცი უკვე ბარათაშვილის ლექსი, ზეპირად და თუ გნებავთ მოყოლითაც. თუ გნებავთ თხრობით, როცა მე ვეუბნები და ლექსის შინ არს ვეუბნები და არ ვეუბნები მასწავლებელს ამ ლექს ზეპირად. მეორე, როცა ეს უკვე ავხსენი, როცა საკვანძო ფრაზები გამოვიტანე და მესამე კატეგორიაზე გადავდივარ უკვე, როდესაც ეს უნდა გავატარო ცხოვრებაში. აი აქ უკვე იჭედება მასწავლებელიც და შეფასების სისტემაც, რადგან მასწავლებელი მეკითხება და აბსოლუტურად ობიექტურად. სად შეიძლება შეფასდეს ის, რომ ამ ლექსმა გავლენა მოახდინა ამ ბავშვზე და იგი ლიდერად ჩამოყალიბდა? ან როგორ შეიძლება შეფასდეს ის, ან რითი შეიძლება, რა ინსტრუმენტით გაიზომება ის და როგორ შეიძლება შევაფასო ეს ადამიანი მე? და აი აქ ხდება ძალიან ბევრი და დიდი ურთიერთობები მოსავლესთან, ბევრი ურთიერთობა მე ვამბობ, რომ სულ დაკვირვების ქვეშ ყავს და ამოწმებ იმას, იმოქმედა თუ არა ლექსის ამ სტრიქონებმა მის ცხოვრებაზე. მაგალითად, თუ კი გამოვიდა ამ ლექსის შემდეგ, ყველაფერი გაგიკეთა, მოყვა კიდეც, ახსნა კიდეც, საკვანძო ფრაზაც გითხრა, გამოვიდა, დაუდო ვიღაცას ფეხი და წააქცია, ჩათვალე, რომ ეს არ არის ლიდერობა და ლექსით მან ამ ლექსიდან ვერაფერი გამოიტანა. თუ კი ის გააკეთებს, რომ პირველი გაყალავს, გაუხსნის გზას თავის მეგობრებს, ექსკურსიაზე მიეშველება, ვთქვათ, სუსტებს, ან კიდევ რაღაც დახმარებას გაუწევს სხვა ადამიანებს, თუნდაც აი უბრალოდ გამოიტანს ამ ლექს თავის ცხოვრებაში და ადამიანს, რომელიც სასაკოვანია, წააღებინებს ტვირთს, უკვე ნიშნავს, რომ შენმა
ცოდნამ, შენმა სწავლამ, შენმა სკოლამ გავლენა მოახდინა. Აი ზუსტად ეს არის მესამე კატეგორიის ცოდნა, როდესაც მე ვიცი რატო ვისწავლე ბარათაშვილის ლექსი და გამოვიტანე ის და ჩემი ცხოვრების კრედოდ გავხადე, რომ ჩემს შემდგომად მოძმესა ჩემსა სიძნელე გზისა გაუადვილდეს. Აი ძალიან ხშირი არის ხოლმე ვეფხისტყაოსანზე აკეთებენ აქცენტირებას მშობლები, რომ ძალიან ბევრია, ძალიან რთულია და ასე შემდეგ. ვეფხისტყაოსანი თავისთავად ზეპირად საცოდნელი არ არის. ვეფხისტყაოსანი უნდა იცოდე იმ ხრივ, როგორი სიყვარული შეუძლიათ ვეფხისტყაოსანში, როგორი მიჯნურობა არის იქ, როგორი მეგობრობა არის, როგორ შეუძლიათ ერთმანეთის გატანა და როგორი თავმდაბალი ადამიანები არიან ისინი, რომლებსაც ძლიერთა ამ ქვეყნისათა ვაკუთვნებთ ჩვენ. შესაბამისად, აი ეს ადამიანები ჩემს ცხოვრებაში გადმოსულები უკვე ქმნიან ჩემს სამყაროს. სამყაროს, რომელიც მე ცოდნით, გააზრებით, გააზრებული ცოდნით, კითხვებით და ასე შემდეგ გავითავისე და ჩემი გავხადე. სწორედ ეს არის ცოდნის შეფასების და სამივე კატეგორიის არსი, რომელიც აუცილებლად უნდა იცოდეს მშობელმა და რომელმაც უნდა მოთხოვოს სკოლას, რომ მე მინდა ჩემი შვილი სამივე კატეგორიის ცოდნით აღჭურვილი გავიყვანო სკოლიდან. რო გადავხედოთ ახლა ჩვენ უკვე წინა საუკუნის წინა გამოცდილებას, სადაც ყოფაქცევის დროს იწერებოდა ნიშნები, ძალიან საინტერესო გამოძახილია ის, რომ მოისპო ეს ყველაფერი და ყოფაქცევის შეფასება და საერთოდ ყოფაქცევა და დისციპლინა არ ჩანს არსად ქულებით გამოხატული, რა საკვირველია. მიუხედავად ამისა, მასწავლებლები, რომლებსაც ეს ძალიან შთაგონებულები იყვნენ ამითი და ქონდათ ამისი წინაპირობები, რომ შეენარჩუნებინათ და დისციპლინაში გამოეხატათ ეს, აბსოლუტურად უძლურები შეიძლება ჩავთვალოთ სასწავლო პროცესში, რადგან ისინი ახერხებენ დასჯას მხოლოდ იმითი, მოსწავლე მოუსმინა მას თუ არ მოუსმინა. შესაბამისად, როდესაც შეფასებაზე მსჯელობთ, აქ არის მხოლოდ სასწავლო პროცესი, ნაგულისხმები და არც ერთ შემთხვევაში იგი არ განაგებს დისციპლინის სფეროს. დისციპლინის სფეროს აქ თავისი სახდელები, თავისი გადაცდომები, საღრიცხვის ჟურნალი, რომელიც ცალკე იწერება და ერთგვარ დახასიათებად შეიძლება ჩამოყალიბდეს და არც ერთ შემთხვევაში ის გავლენას არ ახდენს ქულებზე, ის გავლენას არ ახდენს არც განმავითარებელ შეფასებაზე. განმავითარებელ შეფასებას აქვს გამოყენებული, შეიძლება ქონდეს, რომ აი არ მოსმენის შემთხვევაში რამდენად შეიძლება გავლენა მოახდინოს ამ ყველაფერმა შეფასებაზე. სხვა შემთხვევაში დისციპლინა არსად არ ეხსენებული და ეს ალბათ სწორიც არის, იმიტომ რომ ეს არ არის განსაზღვრელი ბავშვის მდგომარეობის, აკადემიური მოსწრების, აღზრდის. ჩვენმა მასწავლებლებმა ბრწყინვალედ იციან ფსიქოლოგიური წიაღსვლები ბავშვებისა, აი ეს გარდატეხები როგორ ხდება და იმას ხან დისციპლინის დარღვევა მოყვება, ხან არაორდინალური საქციელი მოყვება, ხან გათამამება მოყვება ზომაზე მეტად და ასე შემდეგ. ეს ჩვეულებრივად მოთმენის კატეგორიას განეკუთვნება. Thank you.